აბაქუზე კაცი. მიღვარხარ თკბილო გახეთო, დიდვალაც მისჯალო, ქვეყანა შემოვიარე, ვერ ნახე შენის თანა, ამაზნის დალაღამ გაკურთხა, იორმა პირი გვანაო, ვერ მოგერია დუშმანი, თუნც სამშვიდობისაც ვირფაოს ტელემაყურებლებო, მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პირისპირ. მე გახლავარ ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე, ეს კი ტრადიციულად მედია კავშირი ობიექტივი, ტრადიციული ხუთის ნახევარი, ტრადიციული ხუთშაბათი და ტრადიციული ჩემი კარგი და გემრიელი სტუმრები. რა თქმა უნდა, მიხვდით ვინ არის დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი, მარტო იმიტომ რომ დაანონსებული იყო ეს ადამიანი ჩვენს ეთერში და შემოგთავაზეთ სადღაც მე თუ არ ვცდები 10 ან 9 წლის უკან გადაღებული პატარა სატელევიზიო სიუჟეტი, გოგონა რომელიც მაშინ მიღებოდა, ფაქტიკურად არ შეცვლილა, ახაც იგივეა, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ 10 წელი გავიდა. მოკლედ, ნათია ქოროღლიშვილი დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. საღამშვიდობისა ნათი, მოგესალმები და როგორ ხარ? საღამშვიდობის ბესო, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. არა, რისი მადლობა, პირიქით რომ მოხვედი. შენ, არა, იცი რა, შენ ჩემი დიდი ხნის მეგობარი ხარ და სულ გახსოვ, არ მინდა აღნიშნო და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადე. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა შენ ჩვენი მაყურებლის და მსმენელის სახელით, იმიტომ რომ მე იცის მაყურებელმა შეიძლება შეცდომა იყო აქამდეც რომ ვერ მოახერხე, მაგრამ მაინც ჩემი შეცდომაც არისო, ვერ მოახერხე. თქვა ეთერში შენი მოყვანა და ჩვენ ფიქრობ რომ ის საინტერესო საუბარი, რასაც ჩვენ ავაგებთ ამ 50 წუთის განმავლობაში და მე მგონი რომ ყველაფერი კარგად გამოქვია. კი, მე ძალიან მომწონს შენი გადაცემა. ვიცი, ხშირად უყურებ და ჩვენ შენს მაყურებელს მივესალმები აქედან და იმედია საინტერესო გამოგვივა. სასურველი ნათი, აი ხა ჩვენ რა სიუჟეტიც ნახეთ, ის არ არის შენი პირველი ნაბიჯები ეს ჯეოსტარი და მე ვიცი და არ ვიცი ხა შეიძლება ფართო მაყურებელმა არიცოდეს. ნათია ქოროღლიშვილის პირველი ნაბიჯები აშკარად არ ყოფილა ჯეოსტარი, ნათია იქამდე ცეკვავდა, მღეროდა და მოკლედ შენზე ამობენ ბავშვობიდან მომდივარ რომ მე მგონი შენ ხო? მართალია, გეთანხმები ბესო ამაში. ბავშვობიდან მღერი სახელმწიფო ანსამბლში ცეკვავდი, მღეროდი, სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი ქონდა ჩვენ გურჯაანში, კახეთში და იქ ორივე ამპლუაში
მოღვაწე ობდი ასე ვთქვათ, ძალიან პატარა ვიყავი. რატომღაც ავირჩიე სიმღერა. თუმცა ზუსტად როგორი დამთხოვაა, რომ დილას შემხვდა ჩემი ჯგუფელი. ხო და მითხრა რომ ესე იგი როგორ გიყვარდაო ცეკვაო და აი ძალიან მიკურსე როგორ გამიჯნეო, ანუ როგორ აირჩიე მაინც ამაინც სიმღერა და არა. ხო და რა ვიცი, იმას უპასუხე რომ ალბათ ოჯახური პირობების გამო იმას ცეკვა ძალიან ბევრი დრო ჭირდება. არა ნაკლები ჭირდება სიმღერას, მაგრამ იქ ვარჯიშები მეტი იყო. Ну, მეტი დრო აიქ ბავშვები მე რომ გავთხოვდი და აქედან გამომდინარე ცეკვას. ანუ ეს ტექნიკური ამბავი. სუფთა, იმიტომ რომ აი ძალიან უზომოდ მიყვარდა, შეყვარებული ვიყავი ცეკვაზე. ძალიან კარგი, ნათიას ორი ანგელოზივით გოგონა ყავ, უბრალოდ ერთი გოგონა და ერთი ვაჟი ყავს და რა თქმა უნდა მაგას გეთანხმები რომ დრო ცეკვაში ჭირდება, ნამდვილად ბევრი ჭირდება ჩემ შვილებს. გასაკვირი იყოს, მაგრამ ხო, სხვაშორის მე ნათია დღეს აგზის როგორც არამხოლოდ მომღერალი, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მასთან ერთი ძალიან საინტერესო თემა მექნება განსახილველი. ტელეკომპანიამ მედიაკავშირმა ობიექტივმა და ჩვენმა Stars-ჯი ტელეკომპანიამ შემოგთავაზათ უკვე 3-4 დღის უკან არ მახსოვს სიუჟეტი, რომელიც ჩვენ ჩამოვიტანეთ თელავიდან ამ კონკრეტულ შემთხვევაში. დიდი მადლობა. ეს შეეხებოდა, ხო, არაფერს. ეს შეეხებოდა იმ ტურნეს, რომელიც მე ძალიან მიხარია, ნათია, გულწრფელად ვამბობ ამას. მე წინა გადაცემაში მოვიკითხე იგივე ლეილა ლეგაშვილი, იგივე ირაკლი და ყველანი ადამიანები, რომლებიც საკმაოდ ინტენსიურ რეჟიმში აკეთებენ კულტურულ ღონისძიებებს ხოლმე კახეთში. ეს რეგიონი, მოდი ვთქვათ, რომელიც მიუხედავად ყველაფრისა არის განებივრებული მსგავსი სახის კულტურული ღონისძიებით. აი ხა ხო ყველა ხედავთ რა ხდება კახეთში, ყურძენი იქ რაღაცა იქ რაღაცა და პარალელურ რეჟიმში რომ ხელოვნებასაც ეს არის კარგი. გასაგებია რომ ყურძნის პრობლემაა, გასაგებია რომ შეიძლება გლეხს არ ეცალოს ეხა რაღაცი, მაგრამ რომ განტვირთვაც ხომ უნდა ჩვენს გლეხს. აბა რა. და მე თქო რეჟისორს მომამზადოს და ფონად ჩვენი საუბრის ფონად გაუშვას ის სიუჟეტი, რომელიც ჩვენ აქამდე ქონა მომზადებული და ნანახი აქვს რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელს. მე მინდა გითხრა, თელავი ეს არ ყოფილა ერთადერთი, მე ვიცი რომ გუშინ თუ არ ხდები საგარეჯოში ჰქონდათ კონცერტი. რა ტურნეზე გვაქვს ჩვენ საუბარი და რაზეა საუბარი, რა კონცერტები მიმდინარეობს ამჟამად კახეთის რეგიონში? კენტა ერთად და ვინ მონაწილეობს კიდე ამ კონცერტებში? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, ბესო. მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენს გუბერნატორს, კახეთის მხარის გუბერნატორს, ბატონ ირაკლი შეოლაშვილს, ბატონ ზურა არსენიშვილს. რომელიც ყოველთვის იცლიან სხვადასხვა ასეთი მომზადებებს. ყოველთვის, ყოველთვის და ამისთვის უღმესი მადლობა, ყურადღებისთვის, ხალხზე ზრუნვისთვის. ეს ხალხზე ზრუნვა, იმიტომ რომ ეს ტურნე სახურება ხალხს პირველ რიგში, ადგილობრივ მსმენელს, მოსახლეობას და ასევე ზაფხულში დაიწყო ეს ტურნე, ხა ცოტა გაგვიგრძელდა, მაგრამ ტურისტებსაც მათ შორის ანუ ბევრი რამ მეტებს ესე იგი როგორ ჩანს. ბატონო, ბევრი რაღაც დევს მე კიდე. ნამდვილად ბევრი აზრი დევს და იდეა იმიტომ დაიბადა რომ შინაარსობრივად იყო ძალიან საინტერესო ეს და როგორც ჩვენთვის მომღერლებისთვის არის ეს კარგი და ჩვენ რა თქმა უნდა ხალხისთვის უნდა ვიმღეროთ და ჩვენ თუ პუბლიკა არ გვეყოლება თავისთავად რა აზრი აქვს ჩვენს. აი შეხედე რამდენი ხალხის ეს ხა დაიბადა შე რა. აბა რა და ეხლა ამაც არ უნდათ, ნამდვილად უნდათ განტვირთვა, გართობა და ჩვენ იმიტომ ვარსებობთ რომ ეს შევასრულოთ. მინდა მადლობა არ გამომრჩეს და ქალბატონ ლეილა ლეგაშვილს გადავხადო დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის. ის აი ლეილა მაგარი ქარია, მე ძალიან მაგარი ქარია და აი ძალიან ხელოვანი და ძალიან აი უყვარს რა ექსაქტად. სული ხორცამდე რასაც ქვია ყველანაირად. ეს ადამიანებს ზამა. კი, ლამაზ ლექსებს ქმნის, ლამაზად მღერის, კარგი ორგანიზატორია და ეს ყველაფერი ადამიანში და ქალში რომ სული ხორცა ნათია. ვერ გააკეთებს. რაც არ უნდა ჩინონი, აი ჩინონიკია ლელა, მაგრამ რა მე რა ჩინონიკი, ბევრი ჩინონიკი ვიცი, რომელიც ხელოვნების გაგებაში და გონზე არ არის, მაგრამ თვითონ ღერი, თვითონ აი იმიტომაც აქვს მაგ ხალხს ეს მუღამი, რომ იცის რა ჭირდება ამ ხრივ ხალხს. იცის ზუსტად რა უნდა ხალხს. მე ვაფასებ ეგეთ ადამიანებს რა მომკაი. რომ არა ყოფილიყვნენ ეს ადამიანები, ვინც მე ჩამოთვალი აღარ განმეორდები, ნამდვილად არ შედგებოდა ჩვენი. და იმას ვამბობდით, აი ეს ნუ ამ წუთში თელავის სიუჟეტი გადის, თქვათ რაღაცა ფონა ჩვენი საუბრისა და მან გუშინს აგარკი და რა რომელი ხალხები მოიარეთ, რა გვაქვს კიდე.
თითქმის ყველა ქალაქში ვიყავი, ყველა რაიონში, კი, კახეთის რეგიონის, ეს კახეთის რეგიონზე გვაქვს ჯერჯერობით გათვლილი. ქვია კიდეც ესე ხო? კახელები კახეთისთვის მღერიან, კი, ასე ქვია, ესე დავარქვით, თავისთავად დაერქვა ეს სახელი. და ვინ შეურჩია ეს სახელი, იმიტომ რეგიონალური დატვირთვა აქვს ხა მაინც ამ კონფერენციაზე. კი, ნუ ჩვენ ალეილამ, ქალბატონმა ლეილამ, ირაკლიმ, ჩვენ ისევ ყველა მოვიფიქრეთ, რომ შენი ეს სახელი იყო. ესე გამართებულია, რა თქმა უნდა, ეს და აყურებელი ძალიან ნადვილად მიხვდება, რომ საუბარია ზუსტად იმ რეგიონებზე, რა რეგიონებზე. და სხვათა შორის ეს იდეა, მხოლოდ კახელები ყოფილიყავით, მომღერლები, მონაწილეები. მოდის ბატონი ირაკლიდან. აჰა. ჩვენ მე შევთავაზე სხვადასხვა მომღერლები, მაგრამ ბოლოს ესე გადაწყდა და აი ძალიან მივესალმები ამ აზრს, რომ დაკავებულიყვნენ მხოლოდ კახელი მომღერლები. შეგიძლია ჩამომითვალო, კი ჩანს სიურეში, მაგრამ რასაკვირველია, შემიძლია ჩამოგითვალოთ ტატო გოდერძიშვილი, ახლა დავინახე და უცბად. ტატო ჩვენი მწინვალე მომღერალი, რა თქმა უნდა, ტატო ირინა ბაირამაშვილი, გიორგი ბუშელაშვილი, თამუნა ამონაშვილი, კახელი გახლავთ, ალადაშვილი, თამარ ალადაშვილი, ჩვენი დიდი გორდელა და კიდევ არ გამომჩეს ვინმე ეს ახალ გაზაბავშვები იყვნენ იქ ჰერელი გოგონები, კი კი, ჰერელი გოგონები, რომლებიც ხმებში მღერიან არაჩვეულებრივად. სხვა შორის ძალიან კარგად, მე აი აქტუალურია მაგ ბავშვებით ერთი 23-ან შევხვდები კონცერტებზე და ძალიან კარგი გოგოები არიან, შეხმათ. კიდე ნათია ქოროღლი. კი ბატონო, და მე მინდა ერთი რაღაც კიდევ თქვა, რომ ჩემი ლელუკაც იღებს მონაწილეობას ჩვენ ტურნეში. ხო, იმიტომ რომ ჯერეთი რო კახელია პირველ რიგში. მე დამწყები მომღერალი, ამას ჭირდება ესეთი აუდიტორია, ღიაცის ქვეშ ხალხის რა თქმა უნდა, აბარა. ხარდაჭერა ჭირდება და თვითონაც ძაქს. მე მინდა მაყურებელს ვთქვა, ნათია ქოროღლიშვილი თავის გვარი არა, მეუღლის გვარია. მე პატვიცემ შენ გადაწყვეტილო და მომწონს ხოლმე ასეთი რაღაცები. ანუ მეუღლის გვარია ნათიას და მას უნდა ძალიან ეს ჯერ კიდევ ჯეოსტარის დროს, რომ ჩემი გვარი თხოვარ და მე არანაირად წინააღმდეგობა არ გამიწევია პირი კით ხონდაც მეთქი მივიღო მონაწილეობა და არ არის პრობლემა. აქვს აი შენ როგორ თვლი ხა მე სუბიექტური თუ ობიექტური ხნები არ ვიცი, მაგრამ მაინც შენი თვალი დანახული მე კი ვნახე ეგ და სხვა შორს არის სიუჟეტი აქ. მაინტერესებს შენი გოგონას პერსპექტივებს როგორ ფიქრობ, გაუშვებ მას ამ მიმართულებით, რასაც სახელოვნებო სფეროშია? ეხლა მე გეტყვი, ეს როგორ არის, იცი, ლელუკა სწავლობს ძალიან კარგად, ინგლისურ ენას ფლობს კარგად, სხვადასხვა საგნებს ჯერ პატარა 14 წლისა ფაქტიურად ამაზე ლაპარაკი ჯერ ადრია, მაგრამ ნახან დაინტერესდი, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და ფიქრობს რომ უფრო სხვა პროფილი აირჩიოს, მაგრამ სიმღერას ხომ არავინ არ დაგვიშლის, არა? არა, არ იქნება პრობლემა. ეს კარიერაც შეიქმნას. ანუ პარალელურ რეჟიმში. პარალელურ რეჟიმში. სხვა შორის სიტყვა მოიტანა და შენ პროფესიით რა? მე მუსიკოსი ვარ. საგუნდო სადირიჟო რომ მაქვს დამთავრებული. აა, დიპლომირებული პროფესორი. მე მაპატია დიპლომირებული. მომღერალთა მქონია აქ საუბარი ხო? სხვა შორის იშვიათია ეს მოვლენა, იმიტომ რომ ეს შეიძლება იყოს არაფერს არ წვეს, მაგრამ პროფესიონალ განათლება მე მგონი ნამდვილად, აუცილებლად, აბარა, საჭირო კი არა, ძალიან აუცილებელია. ძალიან. კარგი, ნათი, მოკლედ საუბრობ ჩვენ ღონისძიებებზე, რომელიც კახეთის რეგიონში ტარდება, ჩატარებულა თითქმის ყველა ქალაქიო და ერთის გარეთ საუბრობდით, დაგჭა რაღაცეები, ხო? დაგჭა ორი ქალაქი, ყვარელი და ახმეტა. ახმეტაში უკვე დაგეგმილია პირველში, 1 ოქტომბერს და აი ყვარელი გადაწყდება, შეიძლება ილიაობას დავამთხრიოთ. როდის არის ილიაობა? აი ზუსტად არ ვიცი რიცხვი, მაგრამ ოქტომბერია, მე მგონი, ისიც ოქტომბერია და იმედია გადაწყვეტს ჩვენი ხელმძღვანელობა, დაგვეხმარება ამაში. ძალიან მაინტერესებს. მე ნამყოფი ვარ შარშანაც და ჩვენ ძალიან ბევრი კონცერტი მოგვივლია ერთად და რა ვიცი მე პუმა აქ კითხვის დასმა იმაზე რომ პუბლიკა როგორია და ასე შემდეგ, ალბათ ცოტა საუკეთესო პუბლიკა ყავს. აი სხვა რამ მაინტერესებს, როცა გახარ სცენაზე და იქიდან უყურებ ამ პუბლიკას, აი შენი როგორც შემსრულებლის და მომღერლის განცდა როგორია, მით უმეტეს როცა კახელი ხარ და სხვანაირად მოდიან და მე მესმის რომ იმერეთშიც ვთქვა. აი გუნდა მეთქვა ეხა დამასწარი. საქართველოსშიც და არა მარტო საქართველოსში, მე სადაც სცენაზე ავალ, იქ
ჩემს მაყურებელთან ვარ პირნათელი, შეიძლება ითქვას, სულით ხორცამდე ვასრულებ, აი ეს არ არის მოვალეობა, ეს არის აი ჩემი გულია. აბსოლუტურად ვადასტურებ ამ როგორც მაყურებელი ვადასტურებ ამ ვაცხადებ ამას, მაგრამ რასაკვირველია, ჩემ კახელებთან შეხვედრა უფრო ზეაღმატებული გრძნობა, რაღაცნაირად უფრო მიხარია, უფრო მათგანაც გრძნობ, რომ იმათი რომ ვარ რაღაცა უფრო უხარიათ, უფრო ვეამაყები და მე ორმაგად უბრუნებ და დაუბრუნებ სადაც ცხარი ვარ. იცი რა, მე ვფიქრობ, რომ კი კი, აი შეიძლება ითქვას, რომ მეტი პასუხისმგებლობაა, იმიტომ რომ ისინი ელოდებიან უფრო მეტს შენგან, ვიდრე სხვისგან. ხო ხდები და აი მინდა რომ მაქსიმალურად დავიხარჯო ხოლმე მეც და ეს იყოს გულით ნამღერი და სხვა შორის აი ეს დარბაზიც არ არის, მე მგონი ამფითეატრი ღიაცის ქვეშ, რომელსაც აი ხა ეთერში უყურებდით ნადიკვარზე. ხო, მეგონა ნადიკვარზე არა ჩვეულებრივი ადგილია. აი ეს ამბერ კონცერტზე ყოფილვარ აქ და გაგვიშუქებია, მონაწილეობა მივიღია და ძალიან მომწონს სხვა შორის ეს ადგილი. ის მე მგონი ამისთვის არის ადგილია. ხო, ძალიან ლამაზი. ამისთვის არის ფაქტიურად, რომ ეს კონცერტები ღონისძიებები. ძალიან დიდი ხა ჩვენ ვიყურებენ ყველგან, მთელ სოფლის მასშტაბით და ვისურვებდი, რომ რას ვისურვებდი, იცი? ყველა ქალაქს ორა რეგიონს მაინც კონდეს მსგავსი აი ესეთი ადგილი, სადაც აი ათასობით ადამიანია შეკრებილი და თავის საყვარელ მომღერლებს პირისპირ ხვდება, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, კიდევ ახალ გეუბნებს კი ყველაფერი კარგია, შრომა კარგია, ყურძენის კარგია, სიმინდის, თხილიც. მაგრამ სულიერებას დისკენ მივდივართ ბოლოს, ხო მასია? ბოლოს კი არა, მე მგონი ამით იწყება. თამი და ამით იწყება. მეც გეთახმებით, იმ გლეხსაც უნდა სულიერის აზრდო და მე რომ კითხო, ამ მათ უფრო უნდა ჩვეულ ადამიანებს, ვიდრე აქ ფეხზევა გადადებული და აი რო ჩართავს ინტერნეტს, იქაც კი უყურებს მაგ ყველაფერს. კი, ნამდვილად, ამაც ჭირდებათ და ნათია, იცი რა მინდა კითხო? შენ ამ ხარ ამ მოძრაობაში ხარ ჩართული, რასაც სახელმწიფო მოძრაობა ქვია, აი აქტიურ რეჟიმში შემოწდები. მაგრამ აქტიურ რეჟიმში სწორედ იმ ჯოსტარის ხა მოდი ვაღიაროთ, რომ იქონია რა თქმა უნდა გავლენა. ამხელა პოპულარიზაცია. ძალიან დიდი, რა თქმა უნდა. მაგრამ შენ არ ხარ იმ მომღერლების სიაში, რომლებიც აი კაი დამთავრდა პროექტი და მეერე საბედნიეროდ არ ხარ. იმიტომ რომ შენ გამოდიხარ უარამ, ალბათ ეს შენი აქტიურობის ბრალია, შენი მოდი შეგაქებ ცოტას, კარგი მომღერლობის ბრალია და რა თქმა უნდა რეპერტუარის. კი, ბესო, მე იქიდან მინდა დავიწყო, რომ რაღაცნაირად ხუთბედიანი დავიპატე. ამ მართლა ვამბ, აი რაც მე, რასაც მე მივაღწიე, არაფერი ისეთი, მაგრამ თავდაბლობა კაი. ღვთის წყალობით, ხო? არ ვიცი, აი ღმერთმა მითხრა, რომ აი ეს ნიჭი შენ და ეხა შენ იცი რა. აი არ ვიცი, მართლა სულ ისე მოვდივარო, აი დიდი შრომა. არაფერში არ ჩამედია. ეს აი შეიძლება ცუდ რამეს ვამბობ, შრომა ყველაფერი. არა, სხვა რამის არ გაგიკეთებია ზედმეტ არაფერი. არ ხვდებით, არავინ არ შემიწუხებია ამისთვის, არავინ. იქ კასტინგზე გავედი ხო? ამის შესარჩევზე უკაცრავად. ჯოსტარზე, აი ესე ჩვეულებრივად გავედი, არავინ არ შემიწუხებია. შენი გოგონა მღერის, ხო, ლელ კამღერის ახლა დავიწყე და მოკლედ არავინ არ შემიწუხებია, არავინ ესე ბევრი შრომა და აი ის არ ჩამედია ჩემს იმას. კი არის, არ დაგიწყია. კი არის და არავინ. ანუ რაღაცნაირად თავისთავად მოდის ეს. ალბათ ჩემი ნიჭის თუ არ ვიცი, როგორ ჩემ თავზე როგორ ვილაპარაკო. მე მაშინ გეტყვი, შენ იმდა უშუალო ხარო, ალბათ უშუალობა ძალიან ბევრს ნიშნავს და მე ჩემი ტელემახურებლის და რადიოს მენელის გასაგონად მინდა ვთქვა, ეს ვიცით რომ მე ეთერში ერთდროულად გავივარ ტელერადიო და რა მინდა იცი ვთქვა, ეს გოგონა არის ადამიანი, მიშვიათ ადამიანთა შორის, რომლებსაც შეიძლება თამამად დაერქვათ სიტყვა ვარსკვლავი და არ კონდეთ ვარსკვლავურად თავში ავარნინი რაღაცეები. ის პუბლიკის ტანში ახლა თქვენ უყურებთ და არ კონდეთ თავში ავარნინი ის, რომ აყურებს უყვარზე ფერება ტანს უკრავს. მე სამწუხაროდ ვიცნობ ძალიან ბევრს შენ უგეწყინება და ჯეოსტარესაც, რომლებსაც ზედმეტად მოეწონათ ის ტელევიზორში გამოჩენა სამი თვე, ზედმეტად მოეწონათ ვიღაცების შექება, ზედმეტად მოეწონათ თუნდაც ის ტაში, მაგრამ ისიც ვიცი და შენც იცი და გაგონილი მაქვს, რომ გაგონილი გაქვს, რომ ის მერე ყველაფერი მალე მთავრდება. კი. ის რა ჩვენ გაგ ღმერთმა დითხანს, არის აი კიდე 100 წელი შეგანარჩუნებინოს, იმიტომ რომ თავდაბლობა რაც ასეთ ადამიანებს ახასიათებს და ის პოზმი არ გამიგია შეგანარ, წუწუნი გამიგია,
არცი რამცი. რა ვიწოწონა რა, არაფერი. ხო, პირიქით ადამიანებს შეიძლება თავი მოაბეზროა. მოაბეზრე, დამიჯერე, კი. იცი რა, ეს შეგაწყვეტინებ შეიძლება იმდენი დამიგროვე. დებატების რეჟიმში ვართ ასე რომ თამამად. რა, აი რა არ თქვა, არ შემიძლია. მე ვთქვი რომ არაფერი არ გამიკეთებია, თითქოს ესე გამომივიდა რომ არაფერი არ გამიკეთებია და არაფერი სხელი არ შეუწყია ჩემთვის და ეს თავისით მოვიდა. ეს ფაქტიურად ნაწილობრივ ასეც არის, მაგრამ მე მინდა რომ ჩემი ოჯახის მხარდაჭერა აღნიშნო რა. იმიტომ რომ ეს არის აღნიშვნის ღირსი. ჩემი მეუღლის გვერდში დგომა მინდა აღნიშნო. მე ძალკე მინდოდა მესაუბრა მაგას, მაგრამ რადგან დაიწყე, აი მიავიდა მე მოყვენა. ხო, იმიტომ რომ გიორგი ყოველთვის მიწყობს ხეს. გიждდება ჩემ ნამღერზე. მე რომ გამოვდივარ უხარია ადამიანს. ეთყობას რომ არაფერი არ თქვას და არ. დავადასტურებ. აი ხო, დავადასტურებ არაფერს. აი ძალიან უხარია და აი ეს რომ არ იყოს, ვაიმე ჩათვალეთ რომ მე ჯეოსტარი კი არა და ჯეოსტარის მე შეიძლება ეს პროექტში დავშვათ და მე დათავრებულიყო ყველაფერი და რაც შეიძლება თავში ავარდნას. ეს ისეთი თემაა რომ აი ბავშვობიდან შენ აღნიშნე კიდეც რომ ბავშვობიდან ვარ პუბლიკის ყურადღების ცენტრში. ეს იქნება თავრობის წერ ბავშვობის ხომ იცი ეს რა ჩინოვნიკის შექება და რაღაცა ეს რას ნიშნავს ხო? მაგრამ ცხოვრებაში არ მიფიქრია რომ ვარ მაგარი ტიპი ვარ, იმიტომ რომ ჩემზე მაგარი ტიპები არსებობენ ზუსტად ვიცი და რატომ უნდა შეიძლება დავუშვათ რაღაცა ისეთი ღმერთმა ქნას და გისმინოთ რომ აი მივახციო კიდევ ბევრს მაგრამ შენ პატარა ხარ რა იყო აი არცი ზე პატარა ვარ, ვითომ ესა? რამდენს 25 თუ რამდენს? არა, 20, 20 მეტი არ მო. 20, მე ტელეფონზე წინდა კაცო. მოკლედ ბევრი რომ არ გავაგრძელობესო და თავი არ მოგაბეზრო და მაყურებელს თავი არ მომაბეზრო, ჩემში ეს არ დევს, არასოდეს ყოველთვის ვიქნები ხალხის ხალხის ეს კარგია, იმიტომ რომ რა წამსაც მაყურებელი შეგატყობს, მაგას შენ კარგად იცი რომ ის მაყურებელი გაიხარა, გეთახმები აბსოლუტურად. ისე გეთქვი პაკას, როგორც გითხრა გამარჯობას. ხო, და რა შეიძლება გიორგის მე რახან დაიწყები ნდობა გამიცალკე მე თქვა, მაგრამ აქვე გავაგზავნე. ზოგადად ელმაყურებელო ზოგადად თქვენც იცით და ეს ალბათ დაუწერელი აქსიომა რომ დიდი მნიშვნელობა იმას აი ვინ გიდგას და როგორ ვინ გიდგას და როგორ გიდგას გვერდით. მე რამდენიც მინახავს და სადაც მინახავს და როგორც მინახავს, გიორგი არის ადამიანი, რომელსაც მე მგონი არანაკლებ შენზე ძალიან უყვარს სიმღერა და ერთი შეიძლება არ შეუძლია თქვი. ხო, თორე შეფასებელი არაჩვეულებრივი. ხო, აი მაგ მხრივ დანარჩენი, აი მე რომ უყურებ ხო რომ გაწყნებულ სახებს და სხვაშორის მესამე განყოფილებას რომ ეძახი, იქაც კი, იქაც კი გიორგის მხარდაჭერა იგრძნობა, იმიტომ რომ ჩამოვდივარ. კი, ბოდი სვიხტი შეგაწყვეტინეს რომ ჩამოვდივარ ხო სცენიდან. ესევე უყურებ მეტა. შენ გაძლევს? აი მაგას ყვები. აი ნეტა ეხლა რა არ მოეწონა ამას. აი მაგარი შემფასებელი არ ვიცი, ეთყობა კარგი მსმენელი დეფიციტია ამ ხრივ, იცი შენ? ნუ შენიშნე. და ისე თუ გაძლევს ხოლმე შენიშნოს აი ამას. მაძლევს. რაღაცებში არის ხოლმე. და ცოტა ბუტია ხო ვარ მე, თუ არ იცი? ბუტია ვარ და აი ეს თვალები გამიოსება ხოლმე ძრემლებით, რომ შენ მარტო ჩემსაც ხედავ, რომ დაუშვე რაღაცა ცოცხალია შესრულება და ხან ისე ის მოგივახან, ისე ხან ტექსტი და გავიწყდება, ხან რაღაცა მოხდება, ხო? ეხა თუ პირს გავაგებს და თუ ისან ხო არავის არაფერი არ შეგეშლება. ხო და მე მაგას ვაწვევი, მაგ ჩვენ იმას, რომ აუ თუ პირს გავაგებ, ხო არ შემიშლება არაფერი, კარგი და დავანე. ესე იგი შენ მე უბრალოდ ნუ ფაქტიურად ეხა ვერ ვიტყვით რომ მენეჯერობას შეიძლება იმითავსებს კიდეც ხო რატომაც არა და ამიტომ ალბათ ატანადია ეხა ეს. ხო არა, ვიტან ჯერჯერობით რომ შენიშნებს. ხო, არ შემიმჩნიოთ ხოლმე. არა. სხვა შორის ნათია რა მინდოდა მეკითხა, იმ ხო წლებზე დავიწყეთ რა 10 წელი რაც შენ თქვა აქტიურად ხარ ჩართული, გიწევს არ არის ხახა კახეთზე საუბარი. მარტო. გიწევს შენ იმ რეგიონებში გასვლა, სხვა ორგანიზაციებში მონაწილეობის მიღება, ნუ იქნები სუბიექტური და მარტო კახელებს მოეფერები. აი სხვაგან რა ხდება ხო? კი. აუცილებლად მინდა აღნიშნო ეს ბესო რომ სხვა რეგიონებშიც იმერეთში, სამეგრელოში, აი სადაც არ უნდა წავიდე და ღვთისწყალობით მეძახიან, ეს ხო იცი მეძახიან რა არის რა? მიწევენ. ჩვენში აპრობირებული სიტყვა გასაგები. მიწევენ და უყვარვარ ვახსოვარ მინდა თქვა, იმიტომ რომ ეს სიტყვა ვახსენო, იმიტომ რომ საერთოდ თვალი
Ეგანაც აღვნიშნე რომ ბუმერანგივით უბრუნდებათ მათ ჩემგან ეს სიყვარული ეს მნიშვნელოვანია ვიქტორიას ძალიან მიყვარს კარგი მსმენელი ყველა სად უფრო ხავთ აი ხა იყავი ობიექტური მოდი აბა თუ მაინც კახეთში გინდა ვიყო ობიექტური თუ საერთოდ ეხა კაი მოდი კახეთი იყოს აქსიომა არ შევეხოთ იქ ყველაზე მაგარი აი სხვაგან სად როგორ გზნობ როგორც ვთქვა მე მინდა საქართველოში ალბათ ხო მე გიხები როგორ გითხრათ ქუთაისში ძალიან კარგი მსმენელია აპლოდისმენტები ხო აპლოდისმენტები არის მომღერლისთვის და მსახიობისთვის აი უზენაა ეს ყველაზე მაგარი რამე აპლოდისმენტები და სახეზე კმაყოფილება და აყოლა თუ არ მოწონხარ და არ უყვარს ასე და შანსი ხო ვანში ვიყავით ცოტა ხნის უკან და შვენიერი მსმენელი იყო სად ვანში ვანი კი გეთახმები იმიტომ რომ ქონდა ამაზე მოგვეფერნე ჩამომიჭრები და მოკლედ ძალიან კარგი რა ვიცი ხა სხვა ვიმე ხარ რო არ დაგვიჩაგროთ ხო შეიძლება აი ატყობ ხო რომ ქართველს შეუვლია თქვა თუ არ მოსწონს არ დაუკრავს თავში და მოჩი უი მე შეუძლია კი ეს არ არის ცუდი მე მონე ასე უნდა იყოს იმიტომ ის მომღერალი ხარ ნამდვილად კი გასაგებია რომ ყველა უნდა იღეროს და კარგია ეს მომღერეს მაგრამ აი ზამაი ცოტა ტაში კი მარა აი უკვე აპლოდისმენტი და ძალიან გამოხატვა უკვე კარგში იმ შემთხვევაში უნდა გამოხატონ თუ მოწონს მე მახსოვს შარშანდელი ჩვენი კონცერტები კახეთის რეგიონებში ვინა აღარ მახსოვს ვისი ტურნე იყო ბესო ბერულაშვილის იყო თუ აღარ მახსოვს მართლა აღარ მახსოვს ვისი ტურნე იყო მაგრამ მე მახსოვს ბისზე გამოსვლები და თვითონ ეს ნათია სიმღერა კახეთო ჩემო კახეთო ქვია თუ აღწდები ამ სიმღერას ასე სათავე ხო ბატონ ნუნუ დუღაშვილის ხო რომელსაც ეს გოგო ასრულებს ნუ არ ვიცი იქ რომ შეიძლება ალბათ 10 ჯერ იმღერებდა თვითონ იმაზე და ის მაყურებელი შესაბამისად იქნებოდა კმაყოფილი აი ეს რეგიონალური დატვირთვა კარგი ახლა მოდი გადავიდე კაია პოზიტივი კაია ყველაფერი მაგრამ გადავიდე ცოტა უფრო ალბათ ამ ხრივ ძიმე თემაზე იმიტომ რომ შენ ხარ მომღერალი ჭირდება თუ სიტყვა, მაგრამ არც ისე. შენ ჭირდება არენა და შენ ჭირდება პუბლიკა, სადაც უნდა იმღეროს, სადაც უნდა აკეთო შენი საქმე. შენი საქმე არის სიმღერა. შეიძლება არ ვიცი ხა მეტალურგი იყო პროფესიით და ბოტანიკოსი და საგებერო სხვა საქმე ქონდეს, მაგრამ და კიდე და ის რა ქვია, ბოთლების ბიზნესი, მილიონი რაღაცა, ხო ხდები რას მოყვა, ანუ შენ საქმედ გაქვს ეს. როგორც ახსენე და მე ტვილა არ მეკითხავს, გაქვს გასულთი ღონიძები, არ ვიცი ხა რამდენად ხშირია ეს ყველაფერი, მაგრამ ნელა-ნელა. ხო, ну ასეთ, მაგრამ ზოგადად მინდა იმ პრობლემაზე მივიდე, რასაც ქვია, ვთქვათ, სახელოვნებო სფეროს დეფიციტი და კულტურის სფეროს მაინცდამაინც არაპოპულარობა. თუმცა მიუხედავთ იმისა, რომ ვატყობთ, რომ ყველაზე მეტი ხალხი დადის ზუსტადაც რომ კონცერტებზე და ტაშს უკრავენ კონცერტებს და უნდათ ეს კონცერტები. ძალიან. სხვა საქმეა, რომ ფასიან კონცერტებზე ვერ მოდის იმდენი ხალხი. კი. აი მოდი ამ პრობლემაზე მელაპარაკე, როგორ უყურებ შენ ამ თემას? აა, ესო, კარგი შეკითხვაა. იცი რა არის? მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ცოტა გვიჭირს ეს ამბავი. ცოტა? საკმაოდ მაშინ ასე ვიტყვი, საკმაოდ გვიჭირს, იმიტომ რომ შოუ ბიზნესი როგორც ასეთი არ არსებობს რა, შეიძლება ითქვას. მე თამამი ნათქვა მიეღე ჩემი მხრიდან ალბათ ხმა მაღალი, მაგრამ რა ვიცი, მე ვფიქრობ რომ არ არსებობს, იმიტომ რომ მომღერალს არ აქვს ისეთი ანაზღაურება, როგორც უნდა ქონდეს. რომ იმას უბრალოდ მაინც ეს სტიმული მაინც მიეცეს, რომ მან გააგრძელოს მოღვაწეობა. ჩემ
ჩემ კოლეგებს ძალიან ბევრს აღარ აქვს სურვილი რომ იმღეროს. იმიტომ რომ ოჯახი ყავს ძალიან ბევრს. როცა თინეიჯერი ხარ და როცა ოჯახი არ ყავს ჯერ შეიძლება რომ ენთუზიაზმზე იმუშაო, გიყვარს და იმიტომ აკეთო, მაგრამ როცა ეს უკვე ოჯახს ქნი და ეს უკვე დაკავშირებულია სხვადასხვა უკვე აღარ გემღერება, აღარ გემღერება და აღარ გინდა ის ჰონორარის გარეშე, ხო? შენ სათხედავ ამ პრობლემის სათამოდი ჯერ სათავეზე ვილაპარაკე. შენ სამზარეულოში ხარ შეგნით რა, თავიან ფეხებიანა ამ სამზარეულოში და შენი გადმოსახედიდან მაინტერესებს ამ პრობლემის. არ ვიცი, ალბათ ჩინოვნიკები უნდა დაინტერესდნენ. რატო არ ინტერესდები? იმას სხვა რამე თარიან დაკავებულები ალბათ, უფრო თვლიან რომ სხვა რამე არის წინაპლანზე წამოსაწევი და ხელოვნება ცოტა ის მაინც გააკე, ის მაინც იმღერებს, მაინც დაუძახებ. რა პრობლემა, მაინც მოვა, ასლარზეც მოვა, დაუშვათ ხო? ეს ვთხოვ, ეს მეგობრობა ხო საერთოდ? ეს მეგობრობა ხო საერთოდ საქართველოში? ეს მაინც და ჯიგარია დაუძახებ და მოვა. ნუ ეხა ეს ჯიგარი ერთხელ იმღერებს. ჩემ თავზე არ მინდა რა. არა, არა, ესია, ზოგადად ესია. ზოგადად ვამბობ რა ჩემი მეგობრების სახელით და რა ვიცი. ის ჯიგარია მაინც წამოვა მეგობარია. ეხა ერთხელ წამოვა ის მეგობარი ორჯერ და მესამით აღარ წამოვა. და მე კიდე საერთოდ დაეკარგება სურვილი რომ მოგვაწევა გააგრძელოს. კი. და ეს რა ვიცი, ეხა ძირფესვიანად მე ხა შორსაც წაგვიყვანს და თანაც მე რა არ ვიცი, როგორ გიქრა. შენი როგორც აი კიდე ერთხელ მე ვთქვი, შენ სათხედავ, აი უნდა დაინტერესდნენ. ხო, აი უნდა დააკეთონ, უნდა დაინტერესდნენ. უნდა დააკეთონ კონცერტები. საუბარი. კარგი, მოდი ვთქვა, აი კეთდება კახეთში უამრავი ღონისძიება, ძალიან კმაყოფილია ხალხი. ხალხი კმაყოფილია და მომღერლებიც კმაყოფილია. მაგრამ უყურე მე ერთ რამეს ვიტყვი, ეხა აი მოდი ოპონენტი როგეს ვიღაცა იჯდეს, ხო, აქ ითყოდა რომ ბიჭო, აი თქვენ გააფუჭეთ საქმე და იგულისხმებდა რას. მე რო დღეს გავყიდო თელავში კონცერტი ბილეთები ხო შე როგორ გონე გაიყიდება ეს ბილეთები თელავში და რაც არ უნდა ფასი დავადო თელავის დრამატულ თეატრში დავგეგმე კონცერტი კარგი გამოსვლელებით კარგი მომღერლებით და დავადე 10 ლარი ბილეთს როგორ ფიქრობ გავყიდი ამ ბილეთს ნუ დავადებ 10 ლარს იმიტომ რომ ბილეთს არ აქვს ფული ახლა დავადე 5 ლარი გაიყიდება მე მაგრამ მაშინ რითი გადავიხადო მე დარბაზის ქირა რითი გადავიხადო შენი ჰონორარი რითი გადავიხადო ხო და ის დარბაზის ქირა ცოტა უნდა იყოს აი მივედით უკვე კონკრეტულ თემამდე ანუ რა ხდება ხელშეწყობაზე აქვს საუბარი და არა იმაზე რომ ვაჭქი კი არა არა არანაირად არანაირად არც ერთი ჩემი კოლეგა მაგას არ იტყვის ბესო რომ აი შენ კი იცნობ ყველა ჩვენგანს ხო არავინ არ იტყვის რომ აუ ის გაგვიკეთოს და ის არავინ არ ვიშრომებს ჩვენ კი ვიშრომებს ჩვენ დაგანახებთ კარგ რეპერტუარს დაგანახებთ მოგასმენინებთ და თქვენ ცოტა ხელი შეგვიწყეთ. აი მიხვდით, ეხა მე ჩემ განაცემას უყურებენ იქ სადაც საჭიროა ხოლმე, ან გადახვევით ამ ბილეთებში და კონცერტზე რაღაც ხალხო მე უკვე მერამდენე სტუმარია, წელიწად ნახევარზე მეტი ეს განაცემა კეთება ყოველ ხუჩაბას და მერამდენე ადამიანია და მერამდენე ხელოვანი რომელიც ამბობს ერთი და იგივე. ჩვენ არ მოვითხოვთ არაფერს ისეც რიზი მოთხოვნაზე საერთოდ არ ლაპარაკი, აქ არის ელემენტარულ ხელშეწყობაზე საუბარი. და დამიჯერეთ ამათი ელემენტარული ხელშეწყობა თქვენ მოდი გაგეგიმება და მეტად ამოიღებთ იმ თქვა ხელშეწყობას. კი, მეც არ გებელს ნახავენ. არჩევნებშიც გაცილებით მეტად მოგცენ ხმას და მიჯერეთ აი პატარა არ ვიცი ხა მე ადრე ამბობდი ხოლმე იმ ავაცახსენებელი ეც ნაციონალების დროს რომ მილიონებს როყრიან ამ რაღაც ღონისძიების ვიღაცების ჩამოყვანაში ეს მილიონი გადაუნაწილია კატკაც და გაცილებით მეტად და ახლაც თითქოს აი ესე ტენდენციას ვატყო. დამიჯერეთ ქართველებს გაცილებით მეტაშს უკრავენ. არა, ნუ იმათაც უკრავენ, რომ ყველა თავის მსმენელი პრიორიტეტი ხო უნდა არსებობდეს, არა? შენ ხარ ჩემთვის პრიორიტეტი და მე როგორ გონი არ მიყვარს ის, რა ქვია, ჯენ ვინ თქვა, ხა ჯენიფერ ლოპესი ამ ვიღა, როგორ გეკადრება, ძალიანაც მიყვარს და გიждები. საკუთარს არ ვაფასებ თუ უბრალოდ და მაინც გირჩევნია, რომ ასე რომ ჯვარი წერია და შენზე მაქვს აუ ზოგადად ვიღაცა რომ აგერ დაიღუპა თერკაკულია და ვარა მაგარი ხალი ხო აი კაცო ყველა მიცით რომ ხო იმ მაგარ ხალს გადასახადები ქონა სახში და ვალები ქონდა აკიდებული და იმიც ხორობდა რა ქვია ხო ესე ანუ ამით რის თქმა მინდა ყველა ხდება მე მინდა რომ ეს ადამიანები დაფასდნენ სიზოცხლეშივე და მithumetes როცა შეხედავ ახალგაზრდა ჯანღონიცავსი ადამიანი და იცის ის რა საქმე რა საქმესაც ქვია რა მუსიკოსობა, სიმღერა. ძალიან ბევრი წავიდა, ხო, ვიცით ბესო. აბა, წავიდა და მიდის კიდე. და ხა არ ვიტყვი გვარზას ახელს,
სამწუხაროდ მე ძალიან არ მინდო და ის ადამიანებიც გასგლომოდნენ, თქვა ნინი შერმადინის გზას, გასგლომოდნენ საუმე გასვენის გზას. ისეთმა ადამიანმა მომწერა ფეისბუქში, მე კაუმჟღავნებ, ხა დახასიათებებს ვაძლევ ხოლმე ამ ადამიანებს, რომ მიდიან იქ ჭირდებათ რაღაც საქმეებში და იქ როგორც მეგა საორგანიზაციო კომიტეტიდან იქ რაღაც ჟურნალისტი და უწერ ხოლმე დახასიათებს და ერთმა ისეთმა ადამიანმა მომწერა ორი დღის უკან უბესო შენ დახასიათებამ ჭირდებაო დღესაც კარგ მომღერლად ითვლება და არის კიდეც. სწორედ შენი ხო, კაი ინტრიგა ეხა გავგიჟდი ვინარია. იმიტომ რომ არ არის საჭირო ჯერჯერობით ცალკე გეტყვი და გამიკვირდ. ანუ ამ ადამიანს სამსახურიც აქვს სხვათა შორის. ვაიმე. კონცერტების გამოსვლაც, მაგრამ გადაწყვიტა რომ წავიდეს. და წავიდეს და იმუშაოს შე რა გონია იქ ამერიკაში იმაზე? როგორც აქ არის სამწუხარო ესე ადამიანებო, იქ ძალიან დიდი შრომა. ასე ხომ დავკარგეთ ჩვენ ეხლა ფაქტიურად ერთი კარგი მომღერალი, ვინც არის? რამდენი ყავს დაკარგული? დაახასიათეთ. და კიდე ერთს კარგავთ. კაი, მე მივიცემ ამ დახასიათებას და წავლენ. კაი, შენც მოგწევ დახასიათებას წახვალ, მე ძალიან სულს. ჩვენ ვინ დაგვრჩება აქ? აი ზან მაინტერეს დაგჭება რა ის საკუთარი დედის და მამის მაგინებელი მომღერლები რომლებიც ღერიან გვარს და სახელს არ დავასახელებ დაგჭებიან რაღაცა სხვანაირი მიმდინარეობის მომღერლები და მე გული დამწყება რომ არ იქნებიან ნათიასნაირი მომღერლები და არ იქნებიან რა ვიცი მე კიდე მილიონი ისეთ კარგი ადამიანია ვინც მათ ადგილზე მე მინდა რომ იყოს ასე რომ ჩემონასია მოდი ეს პატარა ესეთი ამბობენ რომ შენო რატო კმენო იმასო აიცოც არკმენ ირაკლი შელოშსაც ძალიან კარგად ვიცნობ და ყველა დანარჩენსაც და კიდევ ერთხელ ჩემი გება დიდება მაგ ადამიანებს იმიტომ რომ რეგიონს ამუშავებენ ნამდვილად არ ვიცი მე არც ველოდი რომ მერე ცუდი პერიოდი დაემთხვა ეს ტიქისგან დაზარალა ხო აი მიუხედავად ყველაფრისა აი მე არ ვიცი ესე გვეშინოდა მე ხალხმა ცუდად არ მიიღოს ეს ყველა ნათია მიიღო ვინმე ცუდად რამე აი ჩინონიკებო ნუ გეში ნუ ამბობთ იმას რაც ეხა ნათია კი ნამდვილად პირიქით მიიღო ყველა ჩვენ ეხა ციდან ჩამოფრენილები ხო ვარ ვართ არა ჩვენ მე შენ სახლი გაქვს იმაში რა ქვია მამა ჩემსაც აქვს ვენახი და ყველა ხო ვართ, ჩვეულებრივი გლეხები ვართ ჩვენც, მაგრამ ესე კარგად პოზიტივი ყველა სჭირდება. შენ ხო იმას არ ამბობ რაღაცა? აა, რაღაცა სასწაულს არ ვაკეთებთ ხო ჩვენ? ხო, ანუ ამით რის თქმა მინდა, იცი ესე სხვა თემაა, ჩინონიკებს ხშირად ეშინიათ გადაწყვეტილებების მიღების. მიღების, რომ ცოტა არ მიიღოს. აა, საერთოდ არ შეიძლება გადაწყვეტილებების მიღების სხვა თემა, მე სახელმწიფო სფეროს გულს. კი, კი. იგივე, ავი, რავი, მილიონ რეგიონები გვაქვს ხო, ქართლი გვაქვს. ნუ შეგეშინდება გადაწყვეტილების მიღების. თამამად დამიჯერეთ, არც ერთი ამათი მსმენელი, არც ერთ რეგიონში, არც სამეგრელოში, არც გურიაში, არც საჩხერეში, არც კახეთში, არც ქართლში, არც ხაშურში, არც არსად არავინ არ იტყვის, რომ რა დროს სიმღერა. რაგვე კონცერტებია? ომის დროს მღეროდა ხალხი და რაგვე კონცერტებია? არ ვიცი, ხე ორი ინტრიგანი შეიძლება ყველგან გამოვიდეს. ხო, ეგ ის შეიძლება, მაგრამ რეალურად, რა ვიცი, მე არ შეხედრია ესეთი ადამიანი ახალგაზრდებს ისე უხარო და მე შეხედრია, მაგრამ ინტრიგანები იყვნენ ისინი რაგვე კერძო გამონაკლისი არის. მოდი ზარი შემოვიყვანოთ მაყურებელს და მე გავაგზავნოთ ჩვენი საინტერესო ბარი გისმენთ ყურადღებით. გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობათ, მოგესალმებით. ჯერეთი ორი საკითხი მაქვს, ორი კითხვა მაქვს თქვენთან. ბატონო ორი. ჯერეთი რომ ესეთ ქვეყანა როგორც კახეთია, იქ რო არ მიღერო არ შეიძლება. არ შეიძლება. შავგეშული კომპოზიტორი ყავდეთ ისეთ მუსიკა დათაზე იქ მომღერა არ შეიძლება. მიზნები დამაზი გოგონა აქვს, შენ რომ დღეს ცვენელი ყავს, ეხლა უბრალოდ აქ რა უნდა, მე რომ მინისტრი ვიყო ხო კულტურის. დიახ. რასი ზავით აიქხე რომ კულტურის მინისტრი იყო ძალიან მაინტერესებს. კახეთში რამდენი ასეთი ანსამბლია, აი გეკითხებით. აა 2 3 მეტი ხო არ იქნება. რაიცი, შაა, კაი, 5 იყოს. და დავაფინანსებდი, ესე იგი, იმ რაიონს, სადაც ასეთი ხალხია, ამათ ხელფასებს ეკნებოდა ყოველთვიური. აჰა. ყოველთვიურად დავაფინანსებდი ხელფასებით და ეს სულ ნენაღზერულა ყველი და საწოდავე გლეხები გავსვამდი ამ გლეხებსაც ერთ საღამოს უფასოდ და გადაუხდინდა გუმერატორი გადაუხდინდა ჩაურიცხავდა ამ ბუს ამ პრინციპი გასაგებია ხონიზების ისაცო რა არის მოგწასწრებელი არ უნდა საქმის კეთება დაჭრილია თოლები ფულები საიდან აკეთო
Amas vaketeb princip shekha chven. Zalen didi madloba zari. Didi madloba zari. Mitsi ra ari. Kho, itse qualaferi rtuli gatsled martivia ra. Modi amaze shevtamtet. Chven uqurebt ragatsa konkretul movlenebs da magalitebs zartulat. Kho, nu araferi ekha Gordias Kwanzis gadachra, sheloba sva temasan aqlo, mara ak martivia aje gadacheri es Gordias Kwanzis da gaixsneba, imtoro ro izraz rtulat gvechveneba, sheloba zalen martivat mogvardes ra. Da me kide ertkhel am, pa is gadatsqetilebebis ბარისაც ეშინიეთ. მე ირაკლის მაგიტო ვაფასებ, რომ ძალიან აი ახლა სამეგრელოში იგი ძალიან არის ადამიანი, რომელიც პარლამენტის დეპუტატია სხვა შეს გოდერძი ბუკია, რომელიც აკეთებს ამდენი წელია უკვე ამ ხობის მეგრული სიმღერის ფესტივალს. ორ წელიწადში ერთხელ, აი ახლა 3-ში და 4-ში აქვს ტრადიციულად იქვარ ხოლმე უკვე ამდენ 12 წელიწადა და მიხარია. რამდენი თავრობა გამოიცვალა, იცი? მაგრამ მაინც მკეთდება ინტენსიურად, ხო? ხალხი ყოველთვის დადის იმ ფესტივალს, ყოველთვის ტაშს უკრავს, ყოველთვის კმაყოფილია, სხვა კმაყოფილია ისიც. კი. ომ სიმღერო და მეთქვი ხალხი, მეტი რა გამომდო. კი, კი, ნამდვილად. და სიმღერით იყუ მე ვარ აგერ ცოცხალი მოწმე, გიტარა ქონდა, 17 წლის ვიჭი ყავდა, გიტარით აი მეტი რა გამომდო ხო და აი ეს ნათქვამი რომ ვიღაცა ინტრიგანი გამოვარდება და რა გეკონცერტება ნათია ქოროღლიშვილო. რა გემღერება. როგორ გეკადრება ჯვარი წერია და დარწმუნდა რომ ომში წაუმკობა და იქ დასხებს კახელოს ეს და უფრო მეტი მომავლი. სულიად გეთანხმები. ას მოდი შემოვიყვანოთ კიდე მაგას. შემოვიყვანოთ. გისმენთ ყურადღებით პირდაპირ ეთერში ხართ. ალო ნათია, ძალიან მიყვარხარ, გენაცვალე, ძალიან კაი გოგო ხარ. გენაცვალეც, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ძალიან გამიხარდა რომ დაგინახეთ. მადლობთ, მადლობთ. მე თქვენ მიხარი ხართ, გაიხარეთ. კარგად იყავით. მადლობთ. იცი რა, აი ეს ადამიანები არიან ზუსტად იმ პოზიტივს რო გაძლევენ, მე მგონი ის ადამიანები ტაშს რო გიკრავენ, რო უყარხარო, თორე ისე რო არ დაგიკრავენ. სტიმული არის ეს ჩემთვის. ეს არის კარგი მსმენელი, არის ჩემთვის სტიმული. ცხოვრების სტიმულია. ის კი არა მარტო რო აი ვიმღერო და იქ დავამთავრო. ჩემი ცხოვრება არის სიმღერა და ამათ გარეშე, ასეთი ადამიანების გარეშე უღრმესი მადლობა. მე მგონი ბესო მე დაუბერდი. გეუბნებოდი ამას წინ. აი ესე ფორცგლავს ამ ყველაფერზე და ძმებს არა შენზე მეტად ემოციური ხარ, მოდი დავიწყოთ ახედან და იმდენად იმათ იღებ მაგ ყველაფერს რომ მე მგონი აი რა ვიცი ხო ხო ესეთი იყო. მოდი მაყურებელი შემოვიყვანოთ ეთერში. გისმენთ ყურადღებით. გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან მიხარია რომ ესეთი ახალგაზრდები გყავს. ძალიან დიდი მადლობა. რავი, რო კითხო დაუბერდიოდა. ბატონო ბესო, დიდი მადლობა რომ ესეთ ახალგაზრდებს გვაცნობთ კი არა, ვიცნობთ ჩვენ, მაგრამ ძალიან გვიყვარხართ. გაიხარეთ, დიდი მადლობა. თქვენ და თქვენნაირები. მე მინდა მივმართო კულტურის სამინისტროს. აბამით. რამდენი გადაცემა უნდა გაკეთდეს? რამდენჯერ შეიძლება ადამიანმა შეგახსენოთ რა გაქვს თქვენ გასაკეთებელი? რას აკეთებთ? რისთვის მოხვედით? ერთი გაკეთებული საქმე დაგვანახეთ თუ შეიძლება. გამოდით და გვითხარით, რომ აი ეს გავაკეთე, ეს გავაკეთე. მე გეტყვით, ხაზე ხარ? მე ვიცი რაც გააკეთეს მაგათ, საყდრისი დაგვინგრიეს. არა, მე გეტყვით, აი კულტურის სამინისტრო რას აკეთებს ძალიან კარგს. გესმით ჩემი ხმა? კი ბატონო, მესმის. აი ჯაზ ფესტივალს გასაგებია, მაგრამ მე ამ ბავშვებზე მაქვს საუბარი და აი ამ ასეთ ახალგაზრდებზე მაქვს საუბარი, რომლებიც ძალიან წამოსაწევები და რომლებსაც უნდათ ხელი შეწყობა. ეთანხმებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ ხართ. კი, ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის. სხვა შორის ხო, ძართულია რა ეს კულტურის სამინისტროს აბარია მხოლოდ ეს, მაგრამ აი ზანც ეს კულტურ მარტო კულტურის სამინისტრო არა, აქ კაი ბიჭია ძალიან მიშა, უამრავ კარგ საქმეს აკეთებს პარალელურად იმისთანაც ქალბატონ მახსენე ხა საკრისი აბსოლუტურად სხვა თემა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩემ პროფილს არ შეეხება და ვერ ვისაუბრებ მაგაზე, მაგრამ მე უფრო მეტის ხო ის ქართველები რა უფრო მეტის რო გაგ ბერკეტი ხელში ხო აი ამ ბერკეტის ერთ ადგილზე ტრიალი, მაინცდანაც დიდი მოსაწონი საქმე არ არის და მე კიდევ ერთხელ განმეორდები, მახლოვდება მეგას დაჯილდოების 16-მე ცერემონია და რა თქმა უნდა კულტურის სამინისტროს მე კლავთ ხო გვერდში დგომას და კლავთ ხო დახმარებაზე, იმედია 16-მე მაინც გამოჩდება ეს ამბავი და დარწმუნებული ვარ დაგვიდგება გვერდში. აა, აქამდე არ ყოფილა. არა, არასოდეს 15 მარტო უძღვები აქვს. რა თქმა უნდა და გავაკეთეთ, არა, მაგრამ მე მინდა რომ ეს სახელმწიფოზე ის რომ ადამიანებს უხარიათ, მე ვკითხავ ნათიას და რა გაუხარდა მაშინშა, კითხავ და იტყვის. მოდი მობილური შემოვიყვარო ჯერ მაყურებელ და მე გავაგზავნ საუბარი. გისმენთ ყურადღებით. ალო. გისმენთ. ალო. დიახ, დიახ, ისმის თქვენი ხმა. გამარჯობათ. გაუმარჯოს. გამარჯობათ. ნუ თქვენ აბორთ რომ საჭირო არის
ხელი შეწყობა მომღერლებისათვის ხელფასის დანიშვნა. არა, მე ხელფასის დანიშვნას არ ვამბობ. მე უბრალოდ ვამბობ, რომ არის ხელი შეწყობა საჭირო. ხო, ხელი შეწყობა კი. იქით რა. საქართველოში არის 99% უმუშევრობა. კი. არ არის ეს არის შემოსავალი, მარტო გავყიდით ჩვენ მიწაწყალს და იმით არსებობთ. ან და აბსოლუტურად გეთანხმები. ჩვენი ემიგრანტები ეგენი რო არ ყავდნენ რა გეშველებო და მე ამიც. ოჰო, ვახსებოთ მაგით. ამიტომ სადექნება ჩვენს ქარობას ამ ფული და არა ფული და ასტენია, იმიტომ რომ ხალხს ვერ მოასახმა ისე რომ ხალხმა იმუშაოს. ხალხი დაასახლოს და შემოსავალი იყოს. ანუ სამუშაო ადგილების დეფიციტის გულის იყოს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გაიჩინა სამწუხაროდ, მადლობ ზარისთვის. სამუშაო ადგილების დეფიციტი კი? გეთანხმებით აბსოლუტურად. რა თქმა უნდა, მეტალურგისთვის სამუშაო ადგილი არის მეტალურგიული ქარხანა, მომღერალი ნათექვარულისთვის სამუშაო ადგილი არის სცენა. აი იმაზე გვაქვს საუბარი, ფაქტიურად ერთი და იგივე სამო. ერთი და იგივე თემა არის, კი ბატონო. მოკლედ, ნათე 5-6 წუთი დავთა ჩვენ გაცემის დასრულამდე, მე რაღაც პატარა კლიპი მაქვს მომზადებული, 2 წუთში მინდა ჩაეტიო მეგას დაჯილდოების ცერემონიალი ახლოვდება მე-16-ე. შენ შარშანი იყავი, ჩვენთვის ძალიან საპას კარგი, არ ვიცი, ძალიან ისეთი ადამიანი მეგასფლობელი, რომელიც მე მგონია რომ ყველას უყვარს და უყვარდა და სახალხო მომღერალი იყო. სახალხო მომღერალი იყო და თეო. თეო თეკუმსიაშვილი, თეონა კუმსიაშვილზე მაქვს საუბარი. ნათია გახდა თეოს მეგასფლობელი. რა განცდა შენთვის როგორც მომღერლისთვის ის რომ ვიღაცა მადლობას გიხდის? ბესო, ძალიან დიდი მადლობა მინდა შენ გადაგიხადო ამისთვის რა. იმიტომ რომ ჩემთვის იყო ეს მოულოდნელი. აი, ისე გამახსენდება ყოველთვის სანამ ცოცხალი ვარ, აი ძალიან ტკბილად, მოკლედ და განცდა არის ის რომ ძალიან ბედნიერი ხარ ამ დროს. გიხარია რომ ვიღაცა რაღაცით კმაყოფილია შენით. ხო და მოკლედ რა ვიცი, მადლობის მეტი რა მეთქმის. თეონა ქუმსიაშვილი არის გელა და იაურიას ჩემ მეგობარი, მაგრამ არც ვიცოდით და არც არ ვიცი, ალბათ იმანიცოდა, მაგრამ არ მეუბნებოდა თავისთავად და არაფერი ჩვეულებრივი ურთიერთობა და უცებ შენ მიმიწვია ვითომ. მახსოვს შენი საქმე სცენაზე. როგორ გამიხარდა იცი? აი არ ვიცი, ძალიან გამიხარდა, ბედნიერი ვიყავი და თეოს ხშირად უსმენ ხოლმე, ისე მე მინდა აღნიშნო რომ ხალხურ სიმღერებზე ვარ გაზრდილი და ეს მე მიამაყება, არ ვიცი ის როგორ, მაგრამ მე მიამაყება და თეოს ხშირად უსმენ ხოლმე და ძალიან ტკბილი გოგო იყო, აცხონოს მისი სული. გეთანხმები აბსოლუტურად. მოკლედ, გაიხარდა ეს. მე მინდა რომ დიდხანს გაგახაროთ ხოლმე შენ და შენი კოლეგები და აი მაშინ მოვიწყოთ ხოლმე მცირე ხარდაჭერას. მოკლედ, ერთი კლიპი უნდა შევთავაზო მაყურებელს და ამით უნდა მე რეჟისორს თქო მოამზადოს ის კლიპი. ამით მინდა გადაცემა დავასრულო. სულ ახლახანს აღმოვაჩინე აი ეს გადაღებული მასალა. ნათია, შენც მინდა ჩემთან ერთად უყურო და ძვირფას ტელემაყურებლებო, მე გთავაზობ კლიპს, რომლის არც ავტორი ვიცი, არც რეჟისორი, ნუ ჰერიო ბიჭებოზია გადაღებული ეს კლიპი და მე თუ ვინმე მიცით, ვინ გააკეთა ეს კლიპი, თუ ვინმე მიცით, ვინ გადაიღო, გეხვეწებით, გთხოვთ და ამიკავშირით გამომეხმაურეთ, ჩემი მოძებნა არ არის რთული, კიდაც Facebook-ზე, კიდაც ობიექტივში და მანახეთ ადამიანი, რომელმაც ეს კლიპი შექმნა და ჩემი ხება დიდება ამ ადამიანს იმ რეჟისორული გადაწყვეტვისთვის, რაც არის გაკეთებული. მაყურებელსაც თქო, უყურო სამ კლიპს და ნათია, შენ ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ გადაცემაში მობრძანებისთვის, კარგი გოხარ, გისურვებ წარმატებებს. და რა ვიცი. შენ დიდი მადლობა ბესო მოწვევისთვის, ჩვენს მაყურებელს, ზარებისთვის და ყველას. დიდი მადლობა. მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ჩემო ზურფოს ტელემაყურება, ახლა კი ვნახოთ კლიპი, რომლის რეჟისორს ვეძებ აი ესე სახალხო. დროებით ნახოთ ის. Thank you.
ერთი